შუადღემ შვიდობისა, ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე, გვანცასთან ერთად ბედნიერ და პოზიტიურ შუადღეს გისურვებთ. ძალიან მიხარია დღეს თქვენთან შეხვედრა, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, იმიტომ რომ 30 წლის მონატრებული ადამიანი, სამშობლო სიყვარულით მონატრებული და თან ადამიანი, რომელიც ყველას ძალიან უყვარს, მომღერალი თემურ ცაგურია არის ჩემი გადაცემის სტუმარი. ძალიან საპატიოა თქვენი სტუმრობა ჩვენთან, ბატონო თემურ, ამიტომ პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის და აი ესე ძალიან დიდი პატივისცემი და სიყვარულით გითხრათ. შუადღემ შვიდობისა, როგორ ხართ? ჯერ პირველ რიგში რა თქმა უნდა მეც მინდა მადლობა გადაგიხადოთ, რომ მომიწვიათ ახლა და ესე იგი გამოცანეთ თქვენი სტუდია Reality. ეს პატარა სტუდია არ არის, იმიტომ თბილის მოიცავს და ქართლს და ეს არის საქართველოს ნახევარი. ამიტომ დიდი მადლობა მეც მინდა მოგიხადოთ. ჩვენ ძალიან უყვარვართ ჩვენ სტელემაყურებელს, ემიგრანტებს ძალიან უყვარვართ. კი, განსაკუთრებული ჩვენი მსმენელები არიან, ამიტომ ძალიან მიხარია მე ეს ყველაფერი და რაც ყველაზე მთავარია, მთელ საქართველოში გვიყურებენ. და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი სტუმრობა ძალიან გაუხარდებათ ჩვენთან ჩვენ ზვირფას სტელემაყურებელს. მე ამაში დარწმუნებული ვარ ნამდვილად. ბატონო თემურ, პირველ რიგში მიხარია კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხარ. 30 წელია რაც ემიგრაციაში იმყოფებით. უდიდესი მონატრებაა ეს. აი, გუშინას თქვი, რომ ასე იგი თუ გუშინ წინ იყოს გადაცემა ირმასთან და. დიახ. ესე იგი, როგორც კი ჩავედი საზოგადოებას, მეორე დღეს დამეწყო ნოსტალგია. დამეწყო ნოსტალგია, ეს ყველაფერი აისახა ჩემს სიმღერებში, ლექსებში, ჩემს ესე იგი აი მოღვაწეობაში, რომ ესე იგი მე ადამიანებია თავი საკონცერტო მოღვაწეობისთვის. დიახ. Facebook-ი გახდა ჩემი დარბაზი. კი. და ყოველთვის ესე გამოდიოდი, მღეროდი და ხალხის გულები და ლაიკები, ესე იგი მოწონებები იყო ჩემთვის აი ტაშის მაგივრად, ტაშის მაგივრობას მიწევდი. ყველაზე დიდი აუდიტორია ყავდა თქვენ. ყველა ხო, დიდი აუდიტორია ყავდა. დიდ ამერიკაში. დიდ ამერიკაში იყავდა. სულ ერთია, აი ამერიკიდან აქ გამოდიოდი საქართველოსში ხა, ამერიკელებისთვის. აი ხაც გამოდიოდი მე. კი, კი. აუცილებლად მე მაინტერესებს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ტელემაყურებელს აინტერესებს 30 წლის მონატრებული მომღერალი. ბატონი თემური, დიდ ამერიკაში როგორც ჩვენ აი ესე ვამბობთ, რასაკეთებდა, როგორი იყო იქ გატარებული ეს წლები 30 წლის მანძილზე? აი უმთავრესი ესე იგი ჩემი სამუშაო იყო სიმღერა, დიახ, კონცერტები და აგრეთვე ესე იგი ლექსების ზოგიერთი ახალი ლექსი მაქვს იქა აწერე და რაც შეეხება აი დაფასებას თქვა და აი როგორ დამაფასა თქვა ამერიკამ, ეს ყველაზე მეტად შანს ამერიკის ცენტრალური პრესის ფურცლებზე. ვაშინგტონ პოსტმა ბუმის მომგვრელი ხმა ახსო თემურ ცაგურიას ასე დაწერა. ვაშინგტონ ტაიმსმა წინვალე ესე დაწერა იმან რა ქვია სტუნინგ, ხო სტუნინგ ქვია მაგა. დიახ. ხო და იმას რა ქვია City Paper-მა თქვა, რომ მარიო ლანცას ხმას გავს მისი ხმაო და მისი თანაგუნდელი არის, არ გეგონოთ რომ თანამედროვე ცხოვრებაში ცხოვრობს იქიდან არის. ეს არის ჩვენი ბატონი თემურ ცაგურია ზუსტად. და ამით ვამოყოფთ ჩვენ ქართველები. იცოცხლე თქვენი ძირი. მე თქვა ესე იგი აი მე დამსახურება არა მაქვს, სახალხო არა მაქვს, არაფერი არა მაქვს, მაგრამ მილიარდიანი გაზეთები რომ ესე იგი შენზე რაღაცა დაწერა, არც ერთ საესტრადო მომღერალს საბჭოთა კავშირიდან განმარტო საქართველოს ასეთი რამ არ ღირსებია, რომ ასეთი რეცენზია დაუწეროს ცენტრალურმა პრესამ ამერიკის. ეს დიდი პატივია ჩემთვის და მე ამას ვინახავ როგორც ჩემს ჯილდოს, როგორც ჩემს დამსახურებას, როგორც ვარსკვლავს და როგორც ჩემს სახალხობას. და ყველაზე მთავარი რაც არის, მართლაც დაგეთანხმებით, რომ ასია ბატონო თემურ, ერთმა ძალიან ნიჭიერმა ადამიანმა ყოველთვის მემახსოვრება ეს სიტყვები მითხრა, რომ შეიძლება შენ იყო ძალიან წარმატებული ხელოვანი ადამიანი, მაგრამ არ ჩანდე წლების შემდეგ ეკრანებზე, ეკრანების მიღმა იყო, მაგრამ ხალხს ყოველთვის ახსოვხარ და უყვარ. ხო, და დამავიწყდა რა თქმა უნდა, ხო. მთავარი რა თქმა უნდა, ჯილდო, მთავარი ჯილდო მაინც ხალხის იყო. ხო. აი ეს თქვენ ყოველთვის გქონდათ და ყოველთვის გაქვთ. და ვზნობდი ამას და დღესაც ვზნობ, შემდივარ სადღაც, ვცნობ, ზოგჯერ ვცნობენ ახლა უფრო ჩემი თავობის ხალხი და უფრო ცოტა ახალგაზრდები. ახალგაზრდობა ნაკლებად, მაგრამ
სამაგეროთ ჩემი ენით ლაპარაკობენ. ჩემი სიმღერის ენით. კი ბატონო. ემშვიდობებიან ერთმანეთს, გაიხარეთო, ამბობენ და გაიხარ. მე ერთ მაღაზიაში შევედი ხა და მე მეგონა ეს მიცნობენ და იმიტომ ამბობენ ამ გაიხარეთ. კი. მე შევედი და ესე იგი გაიხარეთ, გაიხარეთ. კი მარა, ჩემი ლექსით რომ ელაპარაკები, დიდი მადლობა მეთქი. რა ლექსით, რა სიმღერაო რა. მე არამცულ, მაგრამ ეს ხო დარჩა საქართველოს გაიხარეთ. კი. ეს ჩემი ესე სიტყვა დარჩა და ამით რომ ემშვიდობებიან, მე ძალიან მიხარია ეს, რომ ესე იგი რაღაცა დაუტოვე საქართველოს. ძალიან დიდი რაღაცა. ეს არის მართლაც წარმოუდგენელი რამ ჩვენთვის უდიდესი უძვირფასესი საქმე. ეხა არ უნდა მე თქვა ეგ, მაგრამ რა არა თქვა. დიახ. ესე გულიამი ჩუყა ერთმა გოგონამ. რაღაცა ის ბავშვისთვის მინდა ისაო რა. მოვიდა და მივეცი რაღაც ფული და გაიხარეთ, გაიხარეთ. წარმოგიდგენიათ, ცხოვრებაში ყოველთვის არის რაღაცა ის ნიუანსები, დეტალები, რაც ჩვენ ცხოვრებასთან აი თუნდაც სიმღერის სახელი, რომელიც ახლა თქვენ შეხვდათ, ხო, ამაზე მართლაც მე მგონია რომ ღმერთი ყოველთვის გვიგზავნის ამ სასწაულს. კი, ეს ასია ნამდვილად. თქვენ ახსენეთ, გაიხარეთ და ამ სიმღერას ისევე როგორც მივალ მიყვები, ერთ-ერთი სიმღერა, ცნობილი სიმღერა, რომელიც ყოველთვის აღღერებულია საქართველოსში და ყოველთვის გვესმის ეს სიმღერა. თაობიდან თაობები გაიზარდა ამ სიმღერებზე, ბატონო თემურ, არის ყოველსათვის საყვარელი სიმღერები. არაერთი, მრავალი და ძალიან ბევრი კიდევ არიცის. თქვენ მსმენელმა, თქვენმა ტელემაყურებელმა, სწორედ დღეს საქართველოსში თქვენ დაბრუნდით, რომ კიდევ უფრო მეტად შეუყვარდეს თქვენი სიმღერები და თქვენი ხელოვნება. ჩვენ ფენელსა სრულიად საქართველოს. მაგრამ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენი ლექსებიდან გამოარჩევდით თუ არა რომელიმეს, რომელიც ჩვენ ასე ძალიან გვიყვარს? ბევრი ლექსი მაქვს ისეთი რომ რომელიც მართლა მიყვარს, აი რატომ გიყვარს ხო ეს ცუდი თუ კითხვი, ამის მაგრამ წემსური ჩემი ლექსია. აი მივალ მიყვები. მაგრამ ერთი ლექსია რომელიც აი განსაკუთრებით მიყვარს, პატარა ლექსია. წაგვიკითხავთ. კი ბატონო. დიახ. თქვენ რა თქვენ წაიკითხეთ? არა, თქვენ უნდა წაგეკითხეთ. დიახ. რა უნდა და რუბელს ხვა? თურმე ეწვიმებოდა, შენთვის რომ არ მეკოცნა, თურმე გეწინებოდა. რა უნდა და რუბელს ხვა? თურმე ეტირებოდა, შენ რო არ წამყოლოდი გული მეტკინებოდა. რა უნდა და ბულბულს ხვა? თურმე ემღერებოდა, რუბელს რა უნდა და თურმე გვეფერებოდა. რა მაგარია, როგორ მიყვარს მე ეს სიმღერა, არაჩვეულებრივი სიმღერა, არაჩვეულებრივი ჯემასეფიაშო მომდევნო სიმღერა. პოპულარული გახდა ეს სიმღერა საქართველოს. თითოეული სიტყვა, რომელიც გულს ძალიან ატფობს. რა უნდა და ღრუბელ სხვა, ნამდვილად ასია. ბატონო თემურ, სხვა ძალიან ბევრი საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბრო და გაგახსენოთ, ბავშვობაც უნდა გაგახსენოთ აუცილებლად. მონაწილეობდი ხარ. კი, მადლობა ამისთვის. თუმცა თემატურად ვსაუბრობ პოეზიაზე და ამიტომ მე თქვენი კრებული მიჭირავს ხელში. 1991 წელს გამოვიდა. წელს გამოვიდა, კი. მოეფერეთ ერთმანეთს. მართლაც ეს არის ყველაზე მთავარი რამ. სიყვარული გვიყვარდეს ერთმანეთი და მე მგონია რომ სიყვარული გადაარჩენს მსოფლიოს. აბა რა გვინა, მეტი გვიყვარდეს ერთმანეთი. სახალხო სიმღერა მას ასეთი ერთი. აჰა. დიახ. მინდა კითხოთ ამ კრებულის შესახებაც, აქ არის ძალიან ბევრი ლექსი შესული და თუ აპირებთ კიდევ აი სწორედ ემიგრაციაში დაგროვებული მონატრებით დაწერილი კრებულის გამოშვებას. მე ვაპირებ ძალიან ბევრ რამეს ვაპირებ, მაგრამ არ ვიცი დრო დამჭა, რას დამჭა. ძალიან ბევრია ჯერ დრო, ბატონო თემურ, აბარა. მაშინ ესე იგი სანამდე ცოცხალი ვარ, ამას გავაკეთებ, სიმღერებს გავაცნობ ჩემს მაყურებელს, რომელიც ჯერ არ მოუსმენიათ. აი დღეს ერთი სიმღერა ჩვენთან იქნება, დიახ. ექსკლუზივი მეგობარებო. ტელეპრემიერა იქნება ჩვენთან, ჩემო ძვირფასებო, ამიტომ ძალიან მინდა რომ ასე ცოტა თორემ უმრავლესობა მისთვის მარტო სამი სიმღერით. მოეფერეთ ერთმანეთს, გაიხარეთ ეს წემსური და გათავდა. ამდენ 400-მდე სიმღერა მაქვს. დიახ. ხოდა ნენა თურ სანამდე მეყოფა ეს მოთმინება. ბატონო თემური, თითოეული სიმღერა, ხშირად ამბობენ ხოლმე პოეტები, რომ ყოველი ჩვენი დაწერილი ჩვენი ლექსი არის ჩვენთვის შვილებივით და ძალიან რთულია რომელიმეზე ვთქვათ, რომ აი ეს განსაკუთრებით მიყვარს, ამიტომ რაღაცა ყოველს თავისი ისტორია აქვს, მაგრამ თქვენი სიმღერებიდან საზოგადოებას მართლაც სამი სიმღერა აქვს, ესე ამორჩეული, რომელსაც სულ ღიღინებენ. თქვენ თუ ამორჩევდით რომელიმეს, ესე განსაკუთრებით? ჩემთვის აი ხა ბოლოს ჩავწერე კაკოსთან ზღვა ასეთი, მაგრამ ბოლომდე არა ჩავწერე ორკესტრიონ და ეს ამას. ძალიან მე საერთოდ ზღვა მიყვარდა, ზღვაზე ვარ გაზრდილი და ამაზეც უნდა გესაუბრო. ხო და ამიტომ ესე იგი ზღვის თემა ჩემთვის არის ძალიან ახლო. როცა ესე იგი
მშვიდი იყო ზღვა, ვეფერებოდი როგორც სიმშვიდეს, როცა ღელავდა, როგორც მღელვარე ოკეანეს, ისე ვეფერებოდი. შევდიოდი ხამ, ესე იგი მე არ ვიცოდი, ესე იგი არავითარი ჩემ ჯებირი არ იყო ჩემთვის, როცა ღელავ 40 წლამდე დათმული ხონდა, რომ ნებისმიერ ღელვაში უნდა შევიდე და შევდიოდი, თანაც 2-3 კილომეტრი ჩორდებოდი ნაპირს და იქ ესე იგი ტალღებს ვეფერებოდი, ტალღებში მიყვარს ეს და სწორედ ამაზე ეს სიმღერა, ეს არის ეს ლექსია, მაგრამ ეს ლექსია ახახს სუნთლიანად ჩემს სიყვარულს ზღვისად. კი ბატონო, საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში იყავით თქვენ? ხო, ახალგაზრდა იმაში რა, წყალბურთი. წყალბურთი. კი ბატონო. ამ დროს თუ მოდიოდა განსაკუთრებით მუზები, ღელვის დროს, როდესაც მიცურავდით? რა თქმა უნდა, მე ზღვაში რო ვცურავ, საერთოდ მღერი ვარ ხოლმე და ხანდახან ბევრი სიმღერა დამწერია ამ დროს. კი, აქაც წერე ხო, აი ზღვაში რო, ესე იგი აქ თბილისის ზღვაზე დავდივარ ხოლმე და ჩემი ისინი მყავს მეგობრები, ჩემი ხანის ხალხი, ზღვისლომები. ზღვისლომები ძალიან კარგია. ხო და ესე იგი რომ დავცურავ მღერი ვარ და აა დღეს მღეროდიო შენავა ეს მეუბნები. ერთად მღერი ხართ ხო? მე შემდეგ ყველა ერთად. კი, მე მოდიან მღერია რაღაც ხალხურ სიმღერებს მღერი ვარ. ეს არის მე სამეგობრო ისეთ ლამაზი და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემი ზღვის ლომებს მინდა ესე მივესალმო და უსურვო ბედნიერებად დიდი ხნის ჯანმრთელობა. ერთი ყველაზე უფროსი 82 წლის არის. რა მაგარია, ჯანმრთელობა მართლა მას და ბედნიერება და დიდ ხანს სიცოცხლე, რაც ყველაზე მთავარია. კი ბატონო, დღეს გვაქვს ჩვენ სიმღერის ტელეპრემიერა, როგორც მე აღნიშნე და ამიტომ ძალიან მინდა მოვისმინოთ. ჩვენს ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ უთხრათ, მოვეფეროთ ერთად მე და თქვენ ჩვენი ეთერიდან, რომ თუ შეიძლება რომ გვიმღეროთ ჩვენ და ამის ბედნიერებას, ბედნიერების შანსი მოგვეცა და ძალიან მიხარია მე. ხოთაშორის ეს მეგობარი, ეს მოფერებაზეა, მეგობრის მოფერებაზე, სიყვარულზე, მეგობრების სიყვარულზე, აი ეს და კარგია სწორედ აი მეგობარო. ხო, მეგობარო. მეგობარო, აი ამ ძვირფასე სიტყვაში რამდენი სითბო და სიყვარული. ამიტომ მეგობარო ყველაზე მთავარია მართლა და. ხო, მეგობრობა დიდი. გზად და ხიდათო, როგორც სიტყვიან ბატონო თემო, მეგობრობა გზად და ხიდათ. ხო, მართალია, დიდი შოთას ამას ამბობ. კი, ჩვენ სანამ გადაცემის პირველი ნაწილი დასრულდება ბატონო თემურ და საერთო ჭრაზე გავიდოდეთ, მაინტერესებს, ეს არის ის სიმღერა, რომელიც მე ვიცი, რომ სწორედ სამშობლო სიყვარულით არის დაწერილი. აი, დიდ ამერიკაში. ყველა სიმღერა სამშობლო სიყვარულშია და მეგობრობა ახლა მე იმდენი მეგობარი დამჭე აქ არო წავედი ახლა ძალიან ძნელია მეგობრობთან გაწყვეტა ეს ზაფის მე ესე იგი ამდენი მეგობარი ამ ფეისბუქით კი მაგრამ ამდენი მეგობარი მე ძალიან ბევრი მეგობარი ყავს ეხა არ მჯერე იმ ხალხს ვინც ამბობს მაიდამაინც ერთი ან ორი მეგობარი უნდა გავდეს რატო უნდა გავდეს ერთი და ორი კაცო თუ ეს ზოგჯერ ისეთი კაცი გაგიწევს მეგობრობა საერთოდ რომ არელი მისგან ამ მეგობრობას ამიტომ სულ ყოველას გული გაუღე და სულ ყოველას ჩემ მეგობარს ვეფერებოდი ზოგერთი წავიდა ზოგერთი ცოცხალია ყოველას გეფერებით და კოცნით თქვენ შემოგებ აბარა ნამდვილად ასია ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა არ გადართოთ იყავით ჩვენთან ერთად სწორედ აი ესეთი დიდი სიყვარულით ისევ დაგიბრუნდებით სულ მალე დროებით ماشي ასე ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში შუა დღე მშვიდობისა კიდევ ერთხელ და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის ბატონი თემური. ბატონო თემურ, გადაცემის მეორე ნაწილში ვიფიქრე, ძალიან ბევრი ვიფიქრე და გადაწყვიტე რომ თბილისური მოგონებები, აი ესე დავარქვი გადაცემის მეორე ნაწილის თემად და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მოგონებები გაქვთ, მინდა რომ გავიხსენოთ თქვენი მეგობრები, გავიხსენოთ თქვენი ბავშვობა, გავიხსენო რეროში თქვენი მოღვაწეობა, თქვენი შემოქმედება, უნივერსიტეტის პერიოდი და თქვენი მეგობრები ბატონი კაკოცმიდა მოვიკითხო აქვე. ჩვენ ძალიან დიდი მეგობარია, ძალიან დიდი მადლობა მას, ძალიან ბევრი, ძალიან კარგი საქმისთვის. ნუ თბილისში დავიბადე, დადიანის ქუჩაზე ვცხოვრობ. დიახ. დადიანის ქუჩაზე 12 ნომერში, ცნობილი სახინკლე იყო ჩემს გვერდით იქა. მე 12 ნომერში მევიღავი და ისინი ცოტა უფრო ადრე. და ჩემი ფანჯრებიდან მეორე სართულზე ცხოვრობდით. ჩემი ფანჯრიდან მერის კაბინეტამდე იყო სადღაც 70 მეტრი სულ. უყურებდი ამ ხალხს. აჰა, ჯერ კიდევ ბავშვობიდან დაიწყო. ხო, ბავშვობიდან. ბოტანიკურ ბაღში მიყვარდა
სირბილი ხა აქტიური ბავშვი იყავით აქტიური მე ხო ცურვასაც დავდიოდი მე ესე იგი სპორტი არ იყო ისეთი რომ არ ყოფილიყავი ცურვასაც დავდიოდი სამერე კალათბურზე არ მეულია მას ჭილი ფეხბურთი თუ გიყვარდათ ბატონო ხო ფეხბურთი ქართული ფეხბურთი იყავით დიდი გულშემატკივარი. გულშემატკივარი ვიყავი, მაგრამ ვერ თამაშობდი კარგად. სამაგეროდ წყალბურთი. დავდგებოდი იმაში რა, კარებში და დიდი რო ვიყავი, ვითომ ავიღებდით კი, მაგრამ მეკარეობა გიცოდა კარგშირად, ხა? ხო. მე ესე იგი თავარია რომ ესე იგი სულ ყოველთვის სპორტში ვიყავი, ხო, ძლევოსნობაზეც დავდგე ბოტანიკურ ბაღში ძლევოსნობის ისე ხო სექცია. მაგრამ ყველაზე მეტად რა თქმა უნდა გამიტაცა წყალბურთმა და წყალბურთს მიიღებ მერე და ბოლო-ბოლო ახალგაზრდულ ნაკრებშიც მოხდი. მაგრამ როგორც კი დამინახეს რეროს მესურემ ახედა დასის ხერ და გამოყანეს თავისთან სცენაზე. რერო. და რითი დამამახსოვრდა თბილისი ყველაზე უფრო მეტად ეს იყო გასაოცარი სითბოსა და სიყვარულის ქალაქი იყო. აი ეხლა აი ძველი თბილისელები მე რო გითხარით ზღვაზე რომ ხვდებიან. აი იმაჩი ვხედავ მე იმ ძველ თბილისს. ახალგაზრდობას სამწუხარო აღარა აქვს უკვე ეს შეგრძნება ერთმანეთის მიმართ. ის სიყვარულის მეგობრობის გრძნობა. არ ვიცი შეიძლება ჩემი ყოველთვის წუწუნები ხო ეს ბერიკაცები და მე ხარ წუწუნებ მაგრამ ალბათ ესეა. სულ სხვა განწყობებია, სულ სხვა პრიორიტეტები და სულ სხვა ეს ცხოვრება აქვს მათ. მაგრამ ის ცხოვრება რომელიც ესე მე რო გითხარით ახლა რო სად გავიზარდე მე და რა უბანი იყო ჩვენი სოლოლაკი ეს იყო წყინვალე უბანი წყინვალე ხალხი ჩვენ ესე იგი ერთმანეთი ყვარდა სკოლაში დავდი 52 საშუალო სკოლა დაამთავრე დღესაც ესე იგი აი ჩემ როგორი მოსწავლე იყავით მოსწავლე მაინც და მაინც ეს არ ვიყავი დიდი ცოდნე მაგრამ 4-იანი 1-4-იანი მაინც ყავდა გადასარევე მოსწავლე ყოფილი ხარ ხო ყოველას ყავდა 1-4-იანი ქიმიაში აჰა ქიმიაში ხო ტუსკია იყო ისე ანუ ცდები არ გიყვარდათ ბატონო ცდები რა აა ესე იგი ეთყობა ესე იგი რაღაცას ვერ სწავლობდი ისე როგორც საჭირო იყო თორე უნდა მაშინ უნდა მემღერა მაგ ქალბატონისთვის და მაშინ შეიძლება მაგრამ მაგისტრის მაგ კომპოზიტორი იონა ტუსკია რო არის ისე იყო ცნობილი კომპოზიტორი. ხო და მე მგონი შევწდი მე რომ არ უმღერე მაგ ალბომს რაღაცა. სიმღერა, აბა. ერთი თბილისური მოგონებაც მინდა გაიხსენოთ ჩვენს გადაცემაში. თქვენი ძალიან კარგი ეს მოგონებებიდან. თბილისური მოგონება, ესე იგი უკვე უნივერსიტეტში ვსწავლობ. ხო და მე ჟურნალისტი ვარ და ჟურნალისტიკას დაამთავრე უკვე და მუშაობ აი მაშინ რა ახალ ის რო არის რა პირველ აქვს ეჩაფეთ ხო რადიოს უკანასკნელ ცნობათა რედაქციაში ვმუშაობ ხო და მითხრეს და წევრი ვარ უკვე ჟურნალისტთა კავშირის ხო და მითხეს რომ ეს არის შეკრება იყო მაშინ ჟურნალისტთა კავშირის ყრელობა იყო და ეს დიდი პომპი და ესე იგი ჩამოვიდნენ ავტობუსებით, კაროსებით, ხალხი მოდის რეგიონებიდან და ესე იგი არის ერთი ამბავი და მე დამავალეს იმის გვირგვინის გაკეთება და გვირგვინზე მეტეროს მადლიერი ჟურნალისტები ლენინს. ხო და ესე იგი დამავალეს ეს და ეხა მივედი იმას მაღაზიაში და მაღაზია მომითხრა რომ კი გაიკეთებთ მაგას ყვალდილით მოდიო 9 საათზეო და დაგახვედრო. მივედი დილით და არავინ არ არის იმაში. აზეშ რა ვქნა ხა რა რა წყალში ჩავარდე მოვედი და ლენინს მოუპარე ეს გვირგვინი და დავახატეს დავაწერე ეს აი მოფიქრება წამოწე და დამეხმარა პოლიციელი მილიციელები დამეხმარა ნუ გეშენია ყველაფერს გავაკეთე ყველაფერი გამოვიდა 5-იანი ხა ამასია მოფიქრება კი ბატონო ნამდვილად ასე არავინ არ მიხვდა მაგას მე და თამას ჯეიშვილმა გავაკეთე მიგიხვდნენ მაინც ბოლოს ბატონო თემურ ყველა მე დავწერეთ თამაზიმ ისეთი დაწერა მოხრობა ამაზე. პირველ არხზე საესტრადო გადაცემის რედაქტორადაც მუშაობთ. კი ბატონო, საესტრადო გადაცემათა რედაქტორად ვიყავი და მინდა ძალიან დიდი სიტყვოთი მოიხსენია ჩემი თანამშრომლები ჟურნალისტები. კალია აჯაფარიძე, ბადრი ჩადუნელი. დე. იგორ არაყიშვილი, სამწუხაროდ ეს ხალხი აღარ არის სოლომონ ლაფაური. ლამაზი ხალხი, რომელთანაც ერთად გავლი
ბევრი წელი ერთად ვიღავით, ერთად ბჟალობდით, ერთად მღეროდით, ერთად უსმენდით, რაც მოგვეწონებოდა. ხო და ასე განვლო ჩემ ახალგაზრდობამ, რომ სულ მუსიკაში ვიღავით. ხელოვნების სიყვარული. უდიდესი სიყვარული ხელოვნების. დიდი სპორტი და დიდ ხელოვნებაში. აქვე ჟურნალისტობა, ბატონო თემურ. ნუ ახლა დიდი სპორტი მე არ ყოფილა, ახლა ახალგაზრდულ ნაკრებში რო ვიღავე, დიდი მიღწევა არ არის, მაგრამ როგორც მომღერალმა მე მეგონი მივაღწევ უფრო მეც დიდ ხელოვნებაში. და სწორედ ამიტომ მინდა კითხოთ, აი ძალიან ბევრი კონცერტები ქონდათ თქვენ. აი საქართველოსიც მინდა გაიხსენოთ და შემდეგ უკვე ამერიკაშიც. აი საქართველოსში ესე იგი ერთი კონცერტი განსაკუთრებით მახსოვს რა. ეს იყო 1964 წელია. ხო და თბილისის დინამო მაიღო პირველი ადგილი, პირველობა მოიგო ფეხბურთში. ხო და ჩვენ ვიყავთ უნივერსიტეტის ჯგუფი, საესტრადო ჯგუფი იყო. ისე მეგობრობდით, მეგობრები ვიყავით ამ ფეხბურთელებთან. ვიმდიოდით იქ, მღეროდით, მასხრობდით ისინი რაღაცას. ხო და ესე და მე ესე მთხოვეს მე რომ ორი სიმღერა შემესრულებინა ამ კონცერტზე, რომელიც გამართა საპატივცემლოდ ამ ხო ესე ფეხბურთელებს. ხო, ფეხბურთელებს საპატივცემლოდ. მოსკოვიდან ჩამოვიდა ხალხი ცეკადან, აქედან აკაური მთავრობა ვიკასირაძე იყო მაშინ რაიკომის მესამე მდივანიდან მაგის თავსნობით ესე იგი ჩატარდა კიდე. თხოვეს რომ აი ეს ერთი სიმღერაო რო იმღერო კარგი იქნება, ერთი სა გოგო შავთვალა იყოს ეს სიმღერა ამას ვღებოდი და მეორე ტრეტი დოლჟე ნუიტიო რა. ესე იგი მე ვიფიქრე რატომ თხოვეს ეს სიმღერა. ესე იგი რო გვითხობენ ვითომ ამ პირველობას და ისე გადია მეთქი. აჰა, კარგი მეთქი. ეს ქართული ჩავათავე და მე და ჩავუყარი თვალი ჩემს ბიჭებს ბენდის ჯგუფს და rock and roll music. აა, დამაგარია. თელი დარბაზი ახტა, დაიწყო ესე იგი, აი ნამდვილი ზეიმი იყო იქა. აი, აქი გრძნობოდა უკვე ჟრიამბული, ხო? ხო, აი მაშინ დაიწყო ზეიმი, ნამდვილი ზეიმი დაიწყო ამ სიმღერით და ამ ცეკვით და ცეკვავდა თელი დარბაზი. Ну, მე გავიკეთე რომ არ შემხედრო და არავინდრო და ჩემ авто მეორე მხარეზე იყო მაშინ ტროლებუსის გაშენება სახში გადავიდა. ერთი ადეწოთი შემდეგ მოვარდა ხალხი იქიდან სპორტის სასახლეზე. არ მიდის ხალხი, არავის მოსმენა არ უნდა შენ გარდავდა, მოდიოდა იმღერავ კიდე. Ну, ეხლა დაბრუნდით? დაბრუნდე, მაგრამ ეხლა დაბრუნდი და ეხლა შევავლე თვალე, ესე ქვია. პარტიულ თანამშრომლებს მე მგონი მაგათ ელოდეთ, რომ ეხლა ეხლა მაინც იმღერებს ამ სიმღერას და მეორე ჯერას ეს დავცხე. კაჩა. მაშინ კი გავიქეცი ნამდვილად გადავა. უკვე გაიქეცი, ხო? კი. ამის შემდეგ არც ესე იგი სამთავრობო კონცერტებზე მეძახდნენ. არც არც არავის არის ჯილდო. დიდი ხანი გამყვა ეს ესე. ლაკა. რომ შენ ესე იგი ვიღალად. кайბა. ხალხს მოეწონა ეს ყველაფერი, რაც ყველაზე მთავარია, ხო? ამერიკაშიც მინდა გითხოთ აი ეს კონცერტებთან დაკავშირებით. ამერიკაში ესე კონცერტები ქონდა, აი პირველ რიგში მინდა ასეთი დიდი კონცერტი დაასახელო, როგორც ესე გაერთიანებული ერების ორგანიზაცია და დიდი დარბაზი, სადაც პრეზიდენტები მისმენდნენ და მარტო კი არ გამოვდიოდი, არამედ ჯგუფთან ერთად ეს ნიკო ნადირაშვილის საუნჯი და მისი ძმა აი ესეთი მომოცეკვა. მაგრამ ეს იყო მშვენიერი საღამო, სადაც ქართული ხელოვნება წარმოჩინდა, სადაც ჩვენ ესე იგი ვაჩვენებთ თუ რა შეგვიძლია ქართველებს. ძალიან ასე იგი მოეწონათ ეს კონცერტი. აი შემდეგ ესე ქონდა კონცერტი მილენიუმში ნიუ-იორკში. ასევე მე უკვე მე მქონდა სოლო კონცერტი სახელმწიფო ბანკში, World Bank, ესე მსოფლიო ბანკში, ხო. MFF-ში, ну, ბევრი კონცერტი იყო კულტურის სახლებში. იქ აქ ესე განსაკუთრებით მეყვარდა კონცერტები, როცა მინიშნავდნენ აი დამოუკიდებლობა. საქველმოქმედო კონცერტი. საქველმოქმედო არ მიხდიდნენ თუ, მაგრამ მე ღებულობდი ამას. მონაწილეობა სამში, კი ბატონო. მე უთხარი რამდენიც გინათ იმდენი მომენტ. მე არ ფულზე არ არის ლაპარაკი მეთქი. თუ გინათ საერთოდ არ ამგიას საერთოდ. მაინც მიხდები ფულს. ამერიკაში შრომას ძალიან აფასებენ და ნიჭს.
ეს ძალიან მთავარია მართლაც. არის უარა მღელვარება ბატონო თემურ, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ ამდენი წელია სცენაზე გახართ, ამდენი კონცერტი ჩაატარეთ, აი გასვლის წინ, კონცერტზე გასვლის წინ, როდესაც აი ამ ხელა აუდიტორია გელოდება და შენი მსმენელი შენს იმედს ეწოდება. მღელვარება მქონდა ერთ, ესე იგი ერთ ხელ ძალიან ესე იგი მღელავდი რა. გაჭიანურდა ესე პურმალელზე და დაჭდება და მაშინ ყელავდი ხა? გაგრაში მოხდა ახალგაზრდა ვარ მაშინ და დედაშენ მუშაობდა სანატორიუმი თბილისი რო არის მთავრობის სანატორიუმი იყო მაგის დირექტორის მოადგილე სამპორნავო დარგში ორთახიან დინა ჰქონდა იქა და მეგობრობდით ჯავანაძე იყო მაშინ პარტის პირველი მდივანი და მაგის ბავშვები სახელი მიკროფონი ბატონო თემურ მოგძრათ თუ შეიძლება რომ ამოვიღოთ თუ თქვა რომ კარგად ისმოდეს მე მაგრეთია რომ კარგად ისმოდეს თქვენი ხმა და კარგად აღარ ისმის ჩვენი მსმენელმა უკეთ გაიგოს თქვენი საუბარი დიახ აჰა კარგია ბატონო თემურ ვსიო დამაგრებულია ისმის დიახ დიახ ისმის ხო და ესე იგი მეგობრობ ჟავანაძე ვას ჟავანაძე იყო პირველი მდივანი და მის ბიჭებს ბავშვებთან მეგობრო საშა იყო ვიკა ტომა ხოდა გილით შემოვარდა ერთხელ საშა და საშა ვაწუჩი გაიდისო მაკანავდა დიდი ფარი პურმარი ველოდებო დე ხო ჩაივსი წავედით ახ პომაზი იმას იყო წავდი ვარნილია ძი დე იმასთან გაშლი მაგარი პურმარი და ჯავანაძე აიღო ბოთლი რაღაც დიდქვაზე დადო 25 მეტრი გადაზომა ხოდა მურბენეს ტეტეს იარაღი ეხლა ვინც გარყავსო ამაში ის იქნება თამადაო. ეხლა სულა ეცადა რომ მოერტყა და ესე იგი იყო ერთი ამბავი რაიკომის დივინებია ხო ისე და ეხლა მე მაშინ ეხლა თავზე. ხო და ესე იგი ერთი წრე და მეორე წრე მეს დაცვის თანამშრომლები წავიდა. აგარაც ვერაფერი ვერ გააკეთეს. ავიღე ხო და ვესროლე და გავტეხე. ყაჭა. კაცო მომშვიდა და იმიტომ რომ აი მაშინ ვიგზენი მღელვარება აი მაშინ იქცენით მღელვარება და გამიზახა იმან ჩავარაძე და მითხრა აი ესე ყურს ჩამჩუსო კიდე კაი გადამარჩინეო კაცო ისე მშიაო ახლა თქვენ მე მგონი ესეც იგრძენით რომ იმასაც აი ესე ძალიან შეოთა უღმასი მადლობა ბატონო თემურ ესე ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის დასასრულისკენ მიდის სანამ სიმღერაზე გადავიდოდეთ და ყოველსათვის საყვარელ სიმღერას დაუტოვებ ჩვენს ტელემაყურებელს თქვენ საყვარელ მსმენელს მე ვიცი რომ ბატონო კაკო ვაშალომიძესთან ერთად მუშაობთ ერთ არაჩვეულებრივ სიმღერაზე კაკოზე ძალიან ბევრი სიურპრიზი ელოდება მსმენელს ორ სიმღერაზე ვმუშაობ კაკოსთან ერთად. ერთი არის აი რაც ვიმღერე აკუსტიკაში ვიმღერე, მაგრამ მინდა რომ კაკო მაინც შეავლოს ეს და გააკეთოს თავისებურად. მე მგონი ძალიან კარგად გამოვა და მეორე ზღვა, ზღვა ჩავწერე გიტარასთან, მაგრამ ამასაც მოუხდება სიმღერა რაღაცები მოუხდება და ამიტომ როცა მზად მექნება, მე მზად მექნება. ასე რომ მონატრებული ხმა ბატონი თემურის სულ მალე ძალიან ბევრ ახალ სიმღერას და ძალიან ბევრ სიურპრიზებს გვიყვება. ეს კაკოს ის არის დამსახურება კაკო და ზურა ლალიაშვილი მაგანიკეთა კიდე დისკი მაგასთან გამოვიყენე ახლა ზურასთან ერთად სულ ესე იგი რაღაც სხვა წერა ხელწერა იმას სხვა ხალხს და საერთოდ მუსიკაში რომ ხარ ეს არის ბედნიერება თქვი ეს კი არის ბედნიერება რომ აი რა მოხდა რა იყო სხვა კანდიდატი არ წერა მაგრამ ჩემთვის ხომ აქვს არა YouTube-ზე დებსე ჩემი დისკები რა არის საწუყვას კალთის უსმენენ და თკბებიან უღმასი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის ბატონო თემურ მადლობა რომ მოხვედით მადლობა რომ გაიხსენეთ თქვენი თბილისური მოგონებები თქვენი შემოქმედება და ამბავი რომელიც ყველას ძალიან გაუხარებს გულს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის რომ თქვენ ხართ ჩვენი ქართველი ადამიანი რომელმაც ჩვენი ისტორია შექმნა ხელოვნების უდიდესი სიყვარული თქვენ და ძალიან ბევრმა სწორედ თქვენმა ერთმა ადამიანებმა გვასწავლეთ და შეგვასწავლეთ ჩვენ. გაიზარდა ჩვენი თაობიდან თაობები თქვენ სიმღერებზე. უღმესი მადლობა ამისთვის. მე წარმატებებს და ბედნიერებას გისურვებთ თქვენ. უწევისათვის დიდი მადლობელი ვარ და მე გისურვებთ
ბედნიერება ჯანმრთელობას სიკეთეს რომ ყოფილიყო თქვენი გადაცემები ისეთი რომ მერე ცენტრალურ არხებს წაიღებდეს. უხმესი მადლობა ბატონო თემურ. მივალ მიყვები ყველასათვის საყვარელი სიმღერა. როგორ ქვია ამ სიმღერას სწორად სახელი? ამ სიმღერას ხამ წემსურს ვეძახი ხამ მივალ მიყვები დავარფი. თვითონ ამიტომ რომ მერე მიჭის ხოლმე აი საგვეძებო ისა და პირველი ნექსის პირველი ტელეფონიდან მაქს თელი ჩემი სიმღერები, მაგრამ წემსურია. წემსური, კი ბატონო. გიტოვებ სწორედ აი ამ ყველასათვის საყვარელ სიმღერას. ეს არის დიაკვეშვილის სიმღერა ჩემს ლექსზე. კი ბატონო. ასე რომ კიდევ ერთხელ დავთვლით ჩვენს გადაცემა ახალშუა დღეში მე გემშვიდობებით ნახვამდის.